his job. We try to save as many people as we can. Sometimes that doesn't mean everybody. But you don't give up. New York. Washington, D.C. Sokovia. Okay, that's enough. მოგესალმებით და სალოდის დრაკონი. როგორც უხვდებით, დღეისათვის საუბარი იქნება კაპიტანი ამერიკის მესამე ნაწილზე, კერძოდ სამოქალაქო ომზე. ბევრ დროს აღარ დავკარგავ და პირდაპირ დავიწყებ. პირველი მინავის საუბრო სამოქალაქო ომის ბოლო ბრძოლაზე სტარკის და კაპიტანი ამერიკის შორის. ბევრი ამ დეტალს არ დააკვირდებოდა, თუ როგორ აფიქსირებდა სტარკის კოსტუმი კაპიტანი ამერიკის თითოეულ დარტყმას. ამ მომენტში, როდესაც კაპიტანი ამერიკა ქვემოდან უტყავს ფარს, კარგად ჩანს, თუ როგორ წითლდება მისი ჩაფხუტი მის ინტერფეისზე. მარკ 46 არამარტო ბრძოლის ტექნიკის გამოთვლა შეეძლო, არამედ კიდევ ერთი რამ, რასაც კარგად ვხედავთ ერთ კადრში. ჩხუბის დროს კოსტუმი ასევე კაპიტანი ამერიკის ძალასაც აკვირდებოდა, თუ რა დონეზე უტყავდა იგი. და ეს რიცხვი შეადგენს 1346 ნიუტონს, რაც 1.8 ცხენის ძალას უდრის. ასევე იმ ფაქტსაც ხსნის ეს ყველაფერი, თუ როგორ შეძლო ვერტმფრენის დაჭერა. ასევე ვხედავთ, რომ მის კოსტუმს შეუძლია ფარის მიღმა დაინახოს კაპიტანი ამერიკა, როგორც სამ კონკრეტულ სცენაში ჩანს. ხოლო ეს კი ბადებს კითხვას, თუ რის მიღმა შეუძლია კიდევ რამის დანახვა. დავუბრუნდეთ მეოთხე დეტალს. როდესაც პარკერი გაუცებული იყო ბაკის რკინის ხელით, ხოლო ამ დროს ფალკონმა მიგი გაწია, ამ დროს ერთი სასაცილო დეტალია დაფიქსირებული. თუ კარგად დააკვირდებით, ამ მომენტში შენიშნავთ, რომ ბაკის სტრაფად უწევს გვერდით გაწევა, რათა კამერას მისცეს გზა. You have a metal arm? That is awesome, dude. მეხუთე გახლავთ ფილმის დასაწყისში, როდესაც ვანდა ცდილობს გაზის გარეთ გამოტანას, როგორც კეპი უბძანებს, ხოლო ამ დროს ერთი საინტერესო პატარა დეტალია დაფიქსირებული, თუ როგორ იცავს ზურგს ვანდა, როდესაც ამ საქმით არის დაკავებული, რომ ზურგიდან ტყვია არ მოხვდეს. მეექვსე გახლავთ, სანამ აეროპორტში მთავარი ბრძოლა დაიწყება, როდესაც სტარკი და როუდსი ეშვებიან მიწაზე, კარგად ვხედავთ, თუ როგორ არის გამახვილებული ყურადღება მათ სიმძიმეებზე. სტარკის დაშვება მხოლოდ მცირედ ბიძგებს იწვევს, ხოლო როუდსის კი პირიქით, რაც იმას ნიშნავს, რომ მათთვის მცირე დეტალებიც მნიშვნელოვანია. მეშვიდე. ამ სცენაში კარგად ჩანს, თუ როგორ უჩვენებს სტარკის ინტერფეისი, რომ მისი მარცხენა ხელი დაზიანებულია. ამის მიზეზი კი რამდენიმე წუთის ადრე ჩანს, როდესაც მანქანებს ყრის ვანდა გარაჟიდან, კარგად ჩანს, რომ ერთ-ერთი მანქანა ზუსტად ხელზე ეცემა, რომელიც არამარტო მის კოსტუმს, არამედ მთლიანად ხელს უზიანებს. მერვე. ეს მართალია ბევრს ექნება შემჩნეული, მაგრამ როდესაც ფინალური ბრძოლა მიმდინარეობდა აეროპორტში, კარგად ჩანს, თუ როგორ მიდიან ერთმანეთისკენ სტარკი და ფალკონი, ხოლო როდესაც დრონი ხვდება სტარკს, კარგად ჩანს, თუ როგორ ვარდება გვერდით ბადე, რომელიც კონკრეტულად ფალკონისთვის იყო განკუთვნილი. მეცხრე. ეს შეიძლება ბევრს არ ქონდეს შემჩნეული, იარაღი, რომელსაც ბაკი იღებს ქვინჯეტიდან, რომანოვს ეკუთვნის. მეათე. როდესაც ვიჟენი ფილმის ბოლოს თავისთვის ზის და ფიქრობს მომხდარ ქაოსზე, რომლის მონაწილეს თავადაც იყოს, ხელში უჭირავს ჭადრაკის ერთ-ერთი ქვა, კერძოდ ეტლი. ეს კი იმას უსვამს ხაზს, რომ ზუსტად იგივენაირად უსულო არსება იყო ამ ქაოსში, როგორც ჭადრაკის დაფაზეა კონკრეტულად ეტლი. მე-11. როდესაც სტარკი როს თხოვდა მეტროს, ამ მომენტში კადრს თუ მივაახლოებთ, კარგად ჩანს მის მკერდზე ნაიარევი, რომელიც რკალური რეაქტორის მოშორების შედეგად დარჩა რკინის კასის მესამე ნაწილში. მე-12. ფილმის მიწურულს, როდესაც ტონი სტარკი ცდილობს გზა ჩაუხერგოს ბაკის, რათა არ გაიქცეს, მისი დამიზნების სისტემა დაზიანებულია. ამის მიზეს კი სულ ცოტა ხნით ადრე ვხედავთ, როდესაც სტარკი თავადვე გაირტყავს ბლასტს. მე-13. როდესაც კაპიტანი ამერიკა საინფორმაციოს უყურებს, ფონზე კარგად ჩანს ნახატი, რომელსაც კაპიტანი ამერიკის პირველ ნაწილში ხატავდა. Hello, Steve. Hi.
That was quite a performance. Yeah, I had to improvise a little bit. Crowds I'm used to are usually more, 12. მე-14. ფილმის დასაწყისში კარგად ჩანს კაპიტანი ამერიკის მხარზე შურის მაძიებლების ლოგო, რომელსაც შურის მაძიებლების დაშლის შემდეგ ის იშორებს. მე-15. როდესაც ვანდა თავისი ძალებით ვიჟენს რამდენიმე სართულით ქვემოთ ჩაისვრის, ამ დროს საინტერესო დეტალია დაფიქსირებული. ვანდა სულაც არ ეწვებოდა მას, როდესაც ეს ყველაფერი მოხდა, არამედ მან მკვრივით და მძიმე გახადა სამოძრაოდ, რათა შეეზღუდა მისი მოქმედებები. ეს კი იმას ნიშნავს, რომ იატაკის მსხვრევა თავად ვიჟენის სიმძიმემ გამოიწვია. მე-16. როდესაც სტარკი დანარჩენ შურის მაძიებლებს ეწვევა ციხეში, რომელიც უკვე კრიმინალებად იყვნენ აღიარებული, ქორის თვალამ, ასე ვთქვათ, ფუტურისტი უწოდა მას. Futurist is here. He sees all. He knows what's best for you, whether you like it or not. ეს კი ერთ-ერთი სიმღერის სახელწოდება ალბომიდან, რომელიც 2004 წელს გამოუშვა რობერტ დაუნი ჯუნიორმა. You'd feel my medicine side effect. Think I'll grab some magazines. მე-17. როდესაც პარასკევა ზიმოს სურათებს აჩვენებს სტარკს, სტარკი კითხავს, თუ გაუშვა თუ არა მან სახისამომცნობი სისტემა. პარასკევა კი კითხება, თუ როგორ გამოიყურებოდა იგი, ხოლო სტარკმა უპასუხა: არ ვიცი, ალბათ წითური. Dispatch Dr. Theo Broussard from Geneva within the hour. He was met by this man. Did you run facial recognition yet? What do I look like? I don't know, I've been picturing a redhead. სასაცილო ფაქტი კი ის არის, რომ პარასკევას გამხმოვანებელი ქერი კონდონი ნამდვილად წითურია. დღეისათვის სულ ეს იყო, ახლა კიდე გემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით.